2022 წელს მთელი მსოფლიოს მასშტაბით 100 მილიონზე მეტი ადამიანი იქნა აღრიცხული ტოლვილად. მათ თავიანთი სახლების დატოვება ძირითადად კონფლიქტის, ძალადობის, ადამიანის უფლებების დარღვევისა და დევნის გამო მოუწიათ. კაიროს გენერალური მდივნის ინფორმაციით მტკივნეული სიმართლე ისაა, რომ მსოფლიო ვერ უზრუნველყოფს მშვიდობიანი მოსახლეობის დაცვასა და იმ ვალდებულებების შესრულებას, რომლებიც საერთაშორისო ჰუმანიტარული კანონებით არის გათვალისწინებული. Kairos უსაფრთხოების საბჭოში მიმდინარეობს დისკუსიები თუ როგორ დაიცვან საბრძოლო მოქმედებების ზონაში მშვიდობიანი მოსახლეობა. ასევე Kairo ქვეყნებს მოუწოდებს გავლენა მოახდინონ დაპირისპირებულ მხარეებზე, რომ პატივისცემენ ომის წესებს. Გასულ ნოემბერს წერმა ქვეყნებმა მშვიდობიანი მოქალაქეების დასაცავად მიიღეს პოლიტიკური დეკლარაცია, რომელიც დასახლებულ ადგილებში ასაფეთქებელი საშუალებების გამოყენებას ზღუდავს ან საერთოდ კრძალავს. მე მოუწოდებ ქვეყნებს აქციონ ეს დეკლარაცია ქმედით ნაბიჯებად. Დეკემბერში უშიშროების საბჭომ მიიღო რეზოლუცია 2664, რომლის მიზანია გაეროს სანქციების გამო არ დაზარალდეს მშვიდობიანი მოსახლეობა და არ შეფერხდეს ჰუმანიტარული დახმარება. მე მოუწოდებ ქვეყნებს შეასრულონ ეს ვალდებულებები და საკუთარი კონტრტერორისტული ქმედებებისა და სანქციების პარალელურად არ შეაჩერონ ჰუმანიტარული და სამედიცინო საქმიანობა. განიხილება რამდენიმე ზომა, რომლებიც ითვალისწინებს, რომ ყველა სამოქალაქო პირს ჰქონდეს წვდომა ჰუმანიტარულ დახმარებაზე. ასევე შემუშავებული იქნება რეზოლუცია, რომელიც აკრძალავს შიმშილის იარაღად გამოყენებასა და უკანონოდ ჩათვლის საგანგებო სამსახურის თანამშრომლებზე თავდასხმას.